რთული და საპასუხო გაბლოა ვიყოთ ახალგაზრდა საქართველოში. საბჭოთა კავშირისგან გამოთავისუფლებული ქვეყანა, სულ რაღაც 32 წლის არის და უკვე 4 ომი გადაიტანა. ჩვენი კვლევის შედეგებზე დაყრდნობით შემიძლია ვთქვა, რომ ახალგაზრდებისთვის კონფლიქტები სენსიტიური საკითხია, მაგრამ ინფორმირებულობის დონე კონფლიქტების ტრანსფორმაციისა და მშვიდობის შენობის შესახებ კრიტიკულად დაბალია. ახალგაზრდობა კონფლიქტებთან დაკავშირებით ხშირად მსხვერპლია რადიკალური პოლარიზებული ნარატივების, რომელსაც თან ერთვის ხარისხიან განათლებაზე ნაკლები ხელმისაწვდომობა და უმუშევრობის მაღალი დონე. ამასთან ერთვის საგანმანათლებლო სივრცე, რომელიც ომის რომანტიზაციით არის მოცული და ნაკლებად განიხილება კონფლიქტები მშვიდობის მშენებლობის პერსპექტივიდან. თავად კონფლიქტების წავლება და კონფლიქტების შესახებ ინფორმაცია არის როგორც რაღაცა ფაქტობრივი ისტორიული მასალა, სადაც წინა პლანზე არის იგივე ომის ეპიზოდები, დაძაბული ურთიერთობები და არ არის ასე რომ ვთქვათ გადააზრებული კრიტიკულად ეს მასალა. და რაღაცა ფსევდო პატრიოტულ ნარატივში არის მოქცეული. როგორც ამ სფეროში მომუშავე ახალგაზრდა ვიტყოდი, რომ ძალიან რთულია ადამიანებს მიეწოდა ინფორმაცია კონფლიქტების შესახებ მშვიდობის მშენებლობის პერსპექტივიდან, იმიტომ რომ თვითონ სიტყვა მშვიდობა რაღაც რადიკალური და პოლარიზებული ნარატივების მსხვერპლია. ხშირ შემთხვევაში ერთი პოლიტიკური ფლანგი მას აღიქვავს როგორც პოლიტიკურ მორჩილებად, ხოლო მეორე ნაწილი მას იყენებს როგორც რაღაცა პოლიტიკური შეტყობინება ამომრჩევლების და ელექტორატის მობილიზების მიზნით. მიუხედავად იმისა, რომ ახალგაზრდებში არაერთგვაროვანი დამოკიდებულება არსებობს კონფლიქტების მიმართ, მაინც აღსანიშნავია დომინანტური განწყობები, სადაც საერთოდ გამქრალია აფხაზური და ოსური მხარე. შესაძლოა ითქვას, რომ ქართველი ახალგაზრდების აღქმაში ოსები და აფხაზები ფენტეზის ჟანრის პერსონაჟებს წარმოადგენენ. ჩვენ ქართველ ახალგაზრდობას და მათ ნაკლებად ან საერთოდ არ ქონია ერთად თანაცხოვრების გამოცდილება. 30 წელი გავიდა და ეს უფსკრული კიდევ უფრო თვალსაჩინოდ ჩანს. ჩემი აზრით, ამ კონფლიქტების მთავარი ინსპირატორის რუსეთის ფედერაციის ერთ-ერთი მთავარი მიზანიც ის არის, რომ გააღრმავოს გაუცხოვება. ფიქრობ, მნიშვნელოვანია ქონდეს დიალოგის შესაძლებლობა მათთან, საუბრის შესაძლებლობა, რომ გავიგოთ აფხაზური და ოსური ახალგაზრდების პერსპექტივა, ხედვები, ამოცანები, მიზნები და მეორე მხრივ ქართველმა ახალგაზრდობამ უნდა დავიწყოთ კრიტიკული გადააზრება იმ რეალობის, რაც ჩვენ დღეს გვაქვს. თუ ჩვენ არ დავიწყებთ კომუნიკაციას აფხაზ და ოს ახალგაზრდობასთან, ეს კიდევ უფრო შეუწყობს ხალხს რუსეთის ფედერაციას, მასზე მიჯაჭული გახადოს და პერსპექტივაში ალბათ ანექსიაც მოახდინოს ამ ოკუპირებული ტერიტორიების, რაც არ უნდა პათეტიკურად ჟღერდეს. ჯერა ჩვენი ახალგაზრდების ემპათიურობის, ღირსეული ცხოვრების სიყვარულის და სიმტკიცის და მჯერა, რომ სათანადო რესურსების პირობებში გადავდგავთ კეთილგონიერ ნაბიჯებს მშვიდობის მშენებლობის და კონფლიქტების ტრანსფორმაციის პროცესში.